მოგესალმებით მეგობრებო, ამჯერად ვარ თხოვნით შემოსული. თუ ვინმე თვლით, ახლა ტროლებზე და ბოტებზე არა მაქვს საუბარი, თუ ვინმე თვლით, რომ კარგს ვაკეთებ ასე თუ ისე, ამ საუბრებით, ამ ლაივებით, ამ ევროპული ცხოვრების ჩვენებით, ემიგრანტებთან შეხვედრით და რაღაცნაირად ემიგრანტების მობილიზაციისთვის, ამ უკრაინის აქციაზე სიარულით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ასე თუ ისე, რომ რაღაცას მოძრაობ და ვაკეთებ, მინდა იმ ადამიანებს ვთხოვო, რომ გამოიწეროთ ჩემი გვერდი, გამოიწეროთ YouTube გვერდი, რომლითაც ვაპირებ გააქტიურებას და ახალი მსმენელების შეძენას, რაც შეიძლება გაფართოებას მსმენელების. ვთვლი, რომ ძალიან მალე მოხდება არჩევნები და ამიტომ მინდა რომ გაარსებობს გვერდი, Facebook გვერდი, გოგი წულაია, ახალი ქრისტიან-დემოკრატები და ეს გვერდი გამოიწეროთ, გავააქტიურე სხვათა შორის ეს გვერდი და თუ ვინმეს რამე შეგეძლებათ, რა თქმა უნდა, მითითებული იქნება, როგორც იქნა ვეგიქცე ბანკის ანგარიშის გახსნას, რამოდენიმე თანხებით, რომ დამეხმაროთ, რამე თუ ეს ყველაფერი არის ფულთან დაკავშირებული. მადლობთ ყურადღებისათვის. ტროლებო, აბაჰე, დაცხეთ ახლა გოგი მათხოვრობს, გოგი ფულის შოვნაზეა გადასული. მადლობთ ყურადღებისთვის.